2017 წლის 15 მაისს გავრცელდა ვიდეო მანიპულაცია ქართული ვებგვერდების სივრცეში. აღწერის მიხედვით თითქოს და სერიალ გოგონას აჭრიან ორგანოებს თურქები და საკმაოდ აღმაშფოთებელი კადრები იყო, მეც რომ ვიყურე ძალიან დამაფიქრა, თუმცა გამოჩნდა ეჭვი, რომ არ შეესაბამებოდა ეს სიმართლეს და შემდგომ დავიწყე ამ ვიდეოს გადამოწმება. ძირითადად გამოვიყენე საძიებო სისტემები, ანუ კადრის ამოჭრა და ვიდეოდან ამისი დაგუგლა, ასე ვთქვათ, და ძალიან მარტივად მივედი იქამდე, რომ სრულიად შეუსაბამო იყო ის წარწერა, რომელიც ვიდეოს ჰქონდა და რეალურად ის შინაარსი, რომელიც ამ ვიდეოში იყო. ამ პოსტის დამწერი იყენებდა 5 განსხვავებულ ფოტოს, რომელსაც ამძაფრებდა საკითხს გადმოცემის ნაწილში და აღმოჩნდა, რომ ხუთივე მათგანი შეგროვებული იყო სხვადასხვა დროს, სხვადასხვა სივრცეში და არავითარ კავშირი არ ჰქონდა იმ ამბავთან, რომელსაც ათავთავრებდა თავის პოსტს. სინამდვილეში ქართული სააგენტოს Fox News-ის მიერ გავრცელებული ფოტოები არა თურქეთში, არამედ მალაიზიაში მომხდარ ინციდენტს ასახავდა. კერძოდ დამასკოს გარეუბანში მომხდარ ქიმიურ თავდასხმას. დანარჩენ 4 ფოტოზე კი კორეაში ღვიძლის გადანერგვის ოპერაცია და ინდონეზიისა და აფხაზეთის კადრები იყო აღბეჭდილი. რაც შეეხება იმავე შინაარსის ვიდეოს, რომელსაც Marshall Press-ი, ITV და დაინტერესტი ჯიავრცელებდნენ, კადრების გადამოწმების შედეგად დადგინდა, რომ მასზე სირიის სოფელ ალ-კისაბიას რუსეთის საჰაერო დაბომბების შედეგად გარდაცვლილი ადამიანები და დაშავებული გოგონაა ასახული. ხოლო ადამიანები, რომლებიც დაშავებულ ბავშვს ეხმარებიან, არა ორგანოებით მოვაჭრეები, არამედ სირიის ჰუმანიტარული ფონდის წევრები არიან. მსგავსი ყალბი ინფორმაციის, ფოტოსა თუ ვიდეოს გადამოწმებას მითების დეტექტორის ლაბორატორიაში დოიჩე ველეს აკადემიის პროექტის ფარგლებში ამჟამად 20-მდე ახალგაზრდა სწავლობს. 25 აპრილს გავრცელდა საქინფორმის ვებგვერდზე ესეთ ინფორმაცია, რომ ტოლმაგანიდან გაუპატიურა ქალბატონი გერმანიის ერთ-ერთ ნაკრძალში. ამ ინფორმაციის გადამოწმების შედეგად აღმოჩნდა, რომ ფოტო, რომელიც დართული ჰქონდა ამ სტატიას, იყო რეალური, მაგრამ სტატიაში ჰქონდა მხოლოდ ფოტოს ნაწილი მოცემული და ფოტო რო გადამოწმეთ, აღმოჩნდა, რომ ინფორმაცია იყო ყალბი. რეალურ ფოტოზე ჩანს, რომ ეს არ არის თქვა მოკლული ქალბატონის სხეული, ეს არის თქვა მოკლული მამაკაცის სხეული, რომელიც იპოვა ტაილანდის საკურორტო ქალაქ პატაიაში საკუთარი მინდვრის მფლობელმა სომსონ ბუნკომ და ამის შესახებ შეატყობინა პოლიციას. საბედნიეროდ არსებობს ისეთი ბერკეტები, რომელთა გამოყენების შედეგადაც სულ რამდენიმე ქმედებით შევძლებთ შევიტყოთ სიმართლე ფოტოზე ასახული ლოკაციის, ადამიანებისა თუ ფაქტების შესახებ. ერთ-ერთი ასეთი აპრობირებული მეთოდია Google-ის ფოტოების ძებნის ფუნქცია. ისევე როგორც tina.com და პროგრამა JPEG Snoopy, რომელიც ფოტოს ატვირთვის შემდგომ გვიჩვენებს ფოტო დამუშავებულია თუ ორიგინალს წარმოადგენს. ფოტოს დამუშავებისას ყურადღება უნდა მიაქციოთ რამოდენიმე ფაქტორს. უპირველეს ყოვლისა, უნდა დავადგინოთ ფოტოს ავთენტურობა და გადავამოწმოთ მისი წარმომავლობა. დასტურად იმ ფაქტისა, რომ ფოტოს ავთენტურობის დადგენა გვეხმარება რეალობის დადგენაში, შეგვიძლია გავიხსენოთ პორტალ Novaya Visata-ს მიერ 2014 წლის 4 მაისს გამოქვეყნებული ფოტო, რომელიც თითქოს ოდესის პროპკავშირების სახლის დაწვას ასახავდა. გადამოწმების შედეგად გაირკვა, რომ ფოტო არც მეტი არც ნაკლები 1988 წელს გადაღებული ამერიკული სერიალის Warren Remembrance-ის კადრს წარმოადგენდა. ძალიან მნიშვნელოვანია დავადგინოთ, ასახავს თუ არა ფოტო აღწერილობაში ან ტექსტში მითითებულ თარიღს და დროს. Facebook გვერდმა პოლიტიკანომ ფოტო მანიპულაცია გამოაქვეყნა, რომელსაც ახლდა წარწერა. თითქოს იგი 1999 წელს სერბეთში ნატოს მიერ განხორციელებულ დაბომბვის შედეგებს ასახავდა. რეალურად ფოტოზე გამოსახულია არა 1999 წელს კოსოვოში განვითარებული მოვლენები, არამედ 1995 წელს ბოსნიაში სარაევოს ალყის დროს სერბთა რესპუბლიკის არმიის მიერ მარკალეს ბაზრობის დაბომბვა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არის ის, დავადგინოთ თუ რამდენად სწორად ასახავს ფოტო მასზე გამოსახულ პიროვნებას. ინტერნეტ პორტალმა საქართველოს და მსოფლიოს გამოაქვეყნა მასალა, რომელიც მუზეუმის ღამის დარაჯის ჯეიმს მონროს მიერ 2500 წლის მუმიის გაუპატიურების შესახებ მოგვითხრობდა. ამბავი პირველად იუმორისტულმა გამოცემა World News Daily Report-მა გაავრცელა, რომელიც გამოგონილი ამბების გავრცელებით არის ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი. გადამოწმების შედეგად დადგინდა, რომ ფოტო გაყალბებულია და მასზე სინამდვილეში გამოსახულია არა ჯეიმს მონრო, არამედ 2014 წელს გარდაცვლილი ედვარდ ვაიტმენი. ჯეიმს მონრო ამერიკის შეერთებული შტატების მეხუთე პრეზიდენტია, რომელიც ქვეყანას 1817-1825 წლებში მართავდა. ფოტოგრაფია ოდითგანაც კი დაარსდა, იქიდან უკვე არის არჩევანი, ჩემი არჩევანი. მე როგორ მინდა რომ დავანახო
ნახველს ჩემს მიერ გადაღებული კადრი. არსებობს მილიონი ფაქტორი, რაკურსი, ობიექტივი, ადგილმდებარეობა, ფონი, ერთად შეიძლება შენ ჩაერიო აზრში და გამოთქვა ისე შე როგორც გინდა. Дезинформационные фотоманипуляции авторების მიზანი მეტწილად ისევე როგორც ვიდეო манипуляციების შემთხვევაში საზოგადოების ცნობიერებაში შეღწევა და ამა თუ იმ მოვლენის მიმართ რადიკალურად განსხვავებული მოსაზრების ჩამოყალიბება.